გამოუქვეყნებელი და საზოგადოებისთვის ჯერაც უცნობი ისტორიული ნარკვევები. სამშაბათს და პარასკევს ქართულ დილაში. რუბრიკა ჩვენი კუთხის ისტორია. 8 საათსა და 5 წუთზე. სახალხო რიტუალები საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ერთმანეთისგან განსხვავებულად აღინიშნება. თუმცა მათ შორისაც ასევე არის დიდი მსგავსება. ნებისმიერი მათგანის მიზანი ერთია. მოზეიმეები დღესასწაულს უნდა შეხვდნენ კარგი განწყობით, ფულის სახით, გაცინებული, რომ ახალმა წელიწადმა თითოეულ ოჯახს ბედნიერება, ჯანმრთელობა, ხვავი, ბარაქა, სიკეთე და სიხარული მოუტანოს. ამხრივ მეგრული საახალწლო ტრადიციები ერთ-ერთი გამორჩეულია. გამორჩეულია ის თავისი ფორმით, საგნებისა და მოვლენებისადმი სპეციფიკური მიდგომით. სანამ უშუალოდ გადავიდოდეთ რიტუალის აღწერაზე, დავძანთ, რომ მეგრულში სიტყვა ახალი, როგორც ჩანს, უძველეს დროს არ გამოიყენებოდა. ამის საფუძველს გვაძლევს დიდი ქართველოლოგის მარი ბროსეს ჩანაწერები, სადაც ის რამდენიმე მეგრულ სიტყვას განიხილავს. მათ შორის არის აღანი, ანუ ახალის მნიშვნელობით. ეს ფორმა დღევანდელ ლაზურში გვაქვს დაცული. მეგრულში კი ის გამქრალია. როგორც ჩანს, მეგრულსა და ლაზურს, ანუ ზანურ კოლხურ ენას ის თავიდან ჰქონდა. დროთა ვითარებაში კი აღანი ახალმა ქართულმა შეცვალა. გადავიდეთ უშუალოდ მეგრული ახალი წლის რიტუალის აღწერაზე. სამეგრელოში ახალი წლის ღამეს ყოველი ოჯახიდან აუცილებლად რამდენიმე ჯერ უნდა გაესროლათ თოფი. როგორც კი გათენდებოდა რიბირაბოზე, ოჯახის უფროსი აიღებდა ხელში ჩიჩილაკს და გარეთ გავიდოდა. შემდეგ მიადგებოდა კარებს და დაიძახებდა: კარი გამიღეთო. შინიდან ეკითხებოდნენ: რა მოგაქვს? რაზეც ოჯახის უფროსი პასუხობდა: წყალობა, კაცთა სიმრთელე და დღესდღეობა, ოჯახის აშენება, ოქრო, ვერცხლი, პირუტყვების გამრავლება და სხვა ამგვარი. ამ დალოცვას გაიმეორებდა სამჯერ. შევიდოდა სახლში, მიულოცავდა ოჯახის წევრებს, ახალ წელს. ქალს ამ საქმეს არ ანდობდნენ, აუცილებლად მამაკაცი უნდა ყოფილიყო მეკვლე. შემდეგ ჩიჩილაკით შემოივლიდა ბოსელს, მარანს, სასიმინდეს. მერე გავიდოდა ეზოს გარეთ. მეზობლები ერთმანეთს ხვდებოდნენ, ულოცავდნენ ახალი წლის შემოგზანებას. ასაც უქრებდნენ ერთმანეთს კანფენტებით, ჯანჯუხით, საყინულითა და სხვა ბილეულით. აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ ივანე ჯავახიშვილის მიხედვით გავრცელებული აზრი თითქოს მეგრულ ქართულად ილოცებოდა, რაც არ არის სწორი. უძველეს სამეგრელოში ლოცვა ყოველთვის მეგრულ ენაზე ხდებოდა. ოჯახის უფროსი აუცილებლად მეგრულად ლოცავდა თავის ოჯახს. ცალკე აღნიშნეს ღირსია ერთი რიტუალი, რომელიც საქართველოს სხვა კუთხეებში არ გვხვდება. სამეგრელოში აგონას სახელზე 4 ხაჭაპური ცხვებოდა. გამომცხვარი კვერები თუ ყურები ხონჩაზე დაწყობილ სხვა სანოვაგესთან ერთად რანში შეკონდათ, სადაც საგანგებო ტელს წარმოთქვამდნენ. ამ გადაგრონებულ სატნახელს ნაჯახის ყუას უკაკუნებდნენ. მარანს ერთგვარი ეკლესიის, იგივე ოხვამეს დანიშნულება ჰქონდა. მეგრულ საახალწლო სუფრაზე ტრადიციული კერძების გვერდით ხომი, ელარჯი, საცივი და სხვა აუცილებლად კეთდებოდა რაიმე უცხო, მეგრული სუფრისათვის ნაკლებად დამახასიათებელი საჭმელი. ეს სუფრას განსაკუთრებულ ხიბს აძლევდა. სუფრაზე აუცილებლად უნდა ყოფილიყო ხორის თავი, ფილა, თავისი ხაჭაპურებით და ხოზო გვარებით. სამეგრელოში ახალი წლის წინა ღამეს ჩიჩილაკი მზადდებოდა. მისალოციდან ყველაფერი იდებოდა ერთ დიდ გობზე. კვირეულთან ერთად გობზე იდო ტოტები და თხილის ხვიხვილის თაიგული. ხვიხვილს მეორენაირად ხუხურიასაც ეძახდნენ. რიტუალი იწყებოდა მთვარის ამოსვლასთან ერთად, რადგან ძველად დიდი ყურადღება ექცეოდა მთვარეს და მასზე მკითხაობას. სამეგრელოში მთვარის კულტი კი უპირველესი იყო. მეგრელი კაცის შეგნებაში მთვარეს განსაკუთრებული ადგილი ეკავა და ის ყოველთვის ისტიურ საბურველში ჰქონდათ გახვეული. გობზე დადებულ თითეულ ნივთს თავისი დანიშნულება ჰქონდა. ღერღილი იყო როგორც ბარაქის სიმბოლო. სუროს ფოთოლი წვანეა და მარადიულობას ასახავდა. ხურდაფული სიმდიდრეს. ხილის კოკორი, ანუ ხვიხვილი კი ნაყოფიერებას. ბარაქა, მარადიულობა, ნაყოფიერება და სიმდიდრე. ეს 4 რამ წარმართავდა ახალ წელს. მეგრელი კაცის ცნობიერებას. თუ თქვენ ფლობთ წინაპრებისგან ზეპირ სიტყვიერებიდან წერილობით გადმოცემულ მასალებს ჩვენი კუთხის ისტორიაზე, მობრძანდით 10 ნაჩი და ერთად გავაცოცხლოთ ოდაბადეს წარსული.